მე როგორც 7 ასეულობებს იმაის მონაწილეობა და ვამოქრო ბოლო პერიოდში საქართველოს მოსახლეობამ ქართულმა ხალხმა გამოიმარჯვა ორჯერ. ერთი მოხდა 7 ნოემბერს და მეორე მოხდა 26 მაისს. ჩვენ ძალიან ძიმედ დავმარცხდით 8 აგვისტოს დავმარცხდით, ეს იყო უპირველესად დამარცხება ჩვენი ძმობის, საქართველოს ერთიანობის და ამიტომ კარგია რომ დღევანდელ დღეს მაქვს საშუალება ბევრს მიმართო, ვესაუბრო და მოსაზრება ჩამოვაყალიბო. მე ვწუხარ რომ პოლიტიკა კვლავ ქუჩაში, პოლიტიკური პროცესი კვლავ ქუჩაში. ვიდრე პოლიტიკური პროცესი ქუჩაშია, დოლარი კოსმოსში. ამას რეალურად ხედავთ საით მიდის და ჩვენი ცხოვრება როგორი კატასტროფული ტემპით უარესდება. ამიტომ ვამბობთ რომ ჩვენთვის უპირველესი და უმნიშვნელოვანესი არის სწორედ ის რომ პოლიტიკაში დაბრუნდეს გონება და ამას ემსახურება ის პროგრამული კრებული, რომელსაც ქვია გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ. მე დღეს პირველად უკანასკნელი 2 წლის განმავლობაში ამ განცხადებას ვაკეთებ როგორც პარტია თეთრების თავმჯდომარე. სასიამოვნო არ ვეგე შემოგვერთდა ბატონ ზურაბ ხასია, რომელთან ერთადაც 2 წლის წინ ჩვენ ეს გახლავთ პარტიის გენერალური მდივანი. ბატონ ზურაბ, აკეთ მოიწით თუ დებატებით, აგერ მომზადდებით, ეს განცხადება და 2 წლის წინ ჩვენ ძალიან სერიოზული დოკუმენტით, თავის ხელმოწერით და პარტიის სახელით, ეს იყო ჩვენი პარტიის საბჭოს პოზიცია, მიმართეთ საზოგადოებას და მაშინ სათაური იყო ასეთი, რომ აუცილებელია დიდი დიალოგი ხალხთან ამ პროცესის დაწყება. სხვა შემთხვევაში ამას არც ხალხი გვაპატიებს და არც დრო და სწორედ მოხდა ის ამარჩევნებზე, რასაც მაშინ ის ინტელექტუალური გუნდი, რომელსაც ქართული ჩვენი ამ შემთხვევაში პარტია თეთრები წარმოადგენს, ამ ინტელექტუალურმა გუნდმა ამას დიდი ანალიზი სარჩევდებოდა, რომ აი დადგა ზუსტად ეს პროცესი. მე ძალიან გარვიცდი იმას, რომ ქუჩიდან ქართული პოლიტიკა არ გადადის, როგორც იტყვიან, ანუ აგრესიიდან ქართული პოლიტიკა გონების ელსერზე არ გადადის. ქუჩაში არ შეიძლება პოლიტიკის კეთება, ეს არის აგრესია, ეს არის ემოცია და ამიტომ როცა ეგ აგრესია და ემოცია გვაქვს, რა თქმა უნდა, იქ შედეგი ვერ იქნება ის, რომელიც ჭირდება ქვეყანას. დღეს საქართველოს რესპუბლიკაში ჩვენ გამოვაქვეყნეთ სწორედ ის, რაც დაკავშირებულია ჩვენს პოზიციასთან, მეორე ტურს შეეხება ეს და ძალიან ბევრ პიროვნებას ვეთათპირე, როგორც პარტიის შიგნით, ასევე პარტიის გარეთ და განსაკუთრებით იმ გუნდთან მქონდა კონსულტაციები, რომელთან ერთადაც ვიყავი ჩართული საპრეზიდენტო არჩევნებში. შეიძლება ყველაფერი არ გაიზიაროს, ეგ არც არის ამ შემთხვევაში ჩვენი თავი, მაგრამ ის რომ საქართველოს რესპუბლიკაში დღეს გამოქვეყნებულია ჩვენი პოზიცია, ანუ დაპირებული გზავნილი მართველ პოლიტიკურ გუნდს, ბატონ ბიძინა ივანიშვილის მიმართვის და მასზე პოლიტიკოსთა და სხვათა რეაქციის გათვალისწინებით. ჩვენ ასე ვფიქრობთ, რომ თავარი არის შეცდომების აღიარება, არამედ ხელშეკრულება ხალხთან, ვიმეორებ ხელშეკრულება ხალხთან და პრაქტიკული ქმედებები. უსამწუხაროა, რომ გაზეთმა ერთი მნიშვნელოვანი რამ, 2-3 მნიშვნელოვანი რამ მოიღო და სათავეში რაც თავის ნებით როგორ მოხდა ესეთი რამ, ასეთ რამ არ უნდა ხდებოდეს დემოკრატიულ ქვეყანაში, ამოიღო ასეთი რამ, ქვეყანაში სიყალბეში ცხოვრობს, ასე გაგზავნება აღარ შეიძლება. ეს არის პრინციპულზე პრინციპული, რითაც მე საპრეზიდენტო არჩევნებში ვიყავი და ვწუხარ რომ გაზეთმა სწორედ ეს შეამცირა. ჩვენ დღეს ხმამაღლა მინდა ვთქვა, რომ უკანასკნელი 20-30 წლის განმავლობაში ბატონი ბიძინა ივანიშვილი აღმოჩნდა პირველი, რომელმაც პარტიის სახელით, როცა პარტია ხელისუფლებაში აღიარა შეცდომა. ასეთი რამ არ გაუგეთებია არც ნაციონალურ მოძრაობას და ასეთი რამ არ გაუგეთებია პარტიას როგორც მოქალაქეთა კავშირს. არცეთ პარტიას, რომელიც კი მანამდე იყო, ასეთი რამ არ გაუგეთებია. მე ვაფასებ ამ ნაბიჯს, რომელიც დაკავშირებულია იმასთან, რომ აღიარა, მაგრამ აღიარა კრიტიკულ მომენტში, აღიარა მაშინ, როდესაც სხვა გამოსავალიც არ ჰქონდა, ნებისმიერ ფაქტია, მაგრამ ჩვენ დღეს ამ საკითხებზე არ მომარხვინებთ ყურადღებას, უბრალოდ მინდა ხაზგასმით თქვა, რომ
ჩვენი პოზიცია არ იცვლება. დღეს არ გარიშნოს სწორების დრო არ არის. არც თავის გამოჩენის, არც მეხო ვთქვის, ან მეხო ვამბობდის. ყველა პოლიტიკოსი დღეს გაიძახის ამას, მეხო ვთქვი და მეხო ვამბობდი. მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ის, რაც პარტია თეთრებს გამოუქვეყნებია, ის, რაც ჩვენ ბიძინიამანიშვილს გავუგზავნით მაშინ, როგორც ანალიტიკური მასალა, და ბატონმა ზურაბმა ჩააბარა ბევრი რამ იქ და ეს იყო უნიკალური მასალა, რომელიც ჩვენ პროკურატურასაც გადავუგზავნით და მიმართველი სერიოზული გავაკეთეთ, მაგრამ ჩვენ ამაზე დღეს არ ვსაუბრობთ, იმიტომ რომ მე ვერ გეტყვით დღეს ახლა რომელიმე პოლიტიკურ ძალას ჰქონდეს გაკეთებული ასეთი სამი რამ. პირველი, ქვეყანაში არსებული მდგომარეობის სრული ანალიზი, მეორე, ქვეყნის პოტენციალის ანალიზი და ქონდეს პროგრამა, როგორ მოიყვანოთ ეს პოტენციალი მოქმედებაში ამ სიტუაციაში ყოფ ქვეყანაში. ეს ჩვენ ყველაფერი პატიოსმა წესიერად გავუზიარეთ ყველას, დავდეთ საიტზე და მივეცეთ ყველა პოლიტიკურ ძალას და ვუთხარით, რომ მზად ვართ ვითათფიროთ. ჩვენ არ თანამშრომლობთ სხვა პოლიტიკურ პარტიებთან, იმიტომ რომ ყველა ყოველთვის გაიძახის. მე თუ დამიჯერებთ, მე თუ მომისმენთ, მე თუ გამომყვებით და ასე შემდგომ. ეს უნდა დამთავრდეს და ჩვენ ვამბობთ, ჩვენ ამას არავის არ მოუწოდებთ, მაგრამ ყველას ვეუბნებით, რომ გაიქვით კარგად, ვისა პროგრამა აქვს, ნახეთ, ვისა წინადადებები აქვს. ჩვენი პროგრამა არის ძალიან კაფიო, ძალიან კონკრეტული, თუნდაც დღეს გამოქვეყნებული. დღემდე ყველა პოლიტიკური პარტია ლაპარაკობს ასეთ რამეზე, რომ გადადგეს ის, გადმოდგეს ეს, დაინიშნოს ის, წავიდეს ის. ესე იგი, სულ კონკრეტულ პიროვნებებზეა, რომ რატო ჩვენ არ მოგვაქციეთ ყურადღება, რატო მიგვატოვეთ ჩვენ, ანუ გავუშვი ისინი და მომიყვანე მე, ამაზეა ლაპარაკი. და ყველა პოლიტიკური პარტია დღეს ლაპარაკობს ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებზე. ჩვენ სრულიად სხვა კურსი ავიღეთ. და ჩვენ ჩამოვაყალიბეთ აქ ამ დრევანდელ გაზეთში არის ჩამოყალიბებული, ესე იგი, 9 წინადადება, რომელიც მასაც 9 წინადადება, რომელშიც კონკრეტულად არის რას თვით ჩვენ ამბობს. ბატონმა ბიძინიამანიშვილმა გააკეთა განცხადება, ეს იყო, იცით, აქაც გაიპარა მას სოციალური დემაგოგია, იმიტომ რომ ბევრ ამაში კარგად ვართ, მაგრამ აი ხალხს უჭირს და ასე შევდგომ, ჩვენ აგხსნით რატო უჭირს ხალხს. ჩვენ ვამბობთ, რომ მართვის სისტემაა ქვეყანაში უბედური, მართვის სისტემაა, რომელიც იკრიბავს ავადმყოფ პოლიტიკურ ძალებს და მართვის სისტემა ჭირდება ქვეყანას ჯასარი. არაფერი არ შეიცვლება ამ ქვეყანაში, თუ მართვის სისტემა არ შეიცვლება. ჩვენი უპირველესი და უმთავრესი დასკვნა არის ეს. ჩვენ ვამბობთ, რომ რა ქვეყანაა ეს, სადაც, ესე იგი, მდიდარიც და ღარიბიც ორთავე უბედურია. დღეს ახლა ყველაზე ძიმე მდგომარეობაში ყველაზე მდიდარი კაცია ბიძინიამანიშვილი, ხო? ესე იგი, ხალხი მდგომარეობაში ისე, რომ რა ჭამოს, რას მას პური არ აქვს ადამიანებს. ანუ რა გამოვიდა, რომ ყველაფერი კარგად თუ იყო აქამდე, პატარა რომ იძახდა მოკავშირე აღორძინება, ნაციონალური მოძრაობა, ესე იგი, ოცნება ყველა იძახდა, კი, მაგრამ ხალხი უარესად რატომ ცხოვრობს? ცხოვრობს იმიტომ, რომ ესე იგი, სუსტების იდეოლოგია ქვეყანაში, ანუ ძლიერს კრეს ხელოვნებაშიც, პოლიტიკაშიც, ბიზნესშიც, ყველგან და არის კლანური ინტერესები. მე ზოგიერთ რამეს მინდა შევეხვალ და ვთქვა, რასაც ჩვენ ვახალებთ აი ამეტაზე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ, რასაც ვსაუბრობთ იმის თაობაზე, რომ პირველი, პოლიტიკა გახდა პოლიტიკური ბაზარი. არ შეიძლება პოლიტიკა იქცეს ბიზნესად. ამაზე ბატონო ზურაბ ჩვენ პირველივე დღიდან ვსაუბრობთ, ლაპარაკობთ, რომ პოლიტიკა არ შეიძლება იყოს ბიზნესი. ამას ხელს უწყობს კანონმდებლობაც. ბატონ მიხეილ სააკაშვილს უეყიდა პოლიტიკური პარტიები, როცა უჭირდა 2008 წელში, მაშინ პარლამენტმა მიიღო კანონი პოლიტიკური პარტიების დაფინანსების შესახებ და 200 მილიონამდე არის გასული პარტიების დასაფინანსებლად. თქვენ გესმით, ბატონო რაბუზიელებო? ჩვენ პოლიტიკური პარტია ვამბობთ, რომ პოლიტიკური პარტია უნდა ცხოვრობდეს საწევრო ანარიცხებით. მე ბატონი რობერტ ბაბლიძე ნობელის პრემიის ლაურეატებთან რომ მუშაობდა და მიდიოდა და პატიოსნად იხდიდა საწევროს, ჩვენ ასე ცხოვრობდით და ასეთი იყო ის და ჩვენ ამას ვაკეთებდით და რა ისო სახელმწიფოს ფულზე. დღეს პარტიები დაახლოებით ერთი 15-20 პარტია, რომელიც იღებს, ესე იგი, 300-400, 500,000 და ნუ ზოგიერთი მილიონებს კიდე. ეგ როგორ შეიძლება? მე არ მესმის, ეს ხალხის ფულია. ჩვენ ლაპარაკობთ კონკრეტულად. ეს თუ უნდა ქართულ ოცნებას ჰქონდეს ხარდაჭერა, გამოაცხადოს, რომ ამას აუქმებს. და გამოაცხადოს, რომ ამ ფულით ვაფინანსებს სტუდენტობას. 80-70% მდგომარეობა რთულია, ძლივს იხდის და 30% ქუჩაშია.
ვერ გადაიხადა გამოსთაზე ვერ მიდის. ჩვენ ვამბობთ, რომ ამ ფულით გააკეთეთ ისო სტუდენტთა სწავლება საქართველოსში იყოს უფასო. ან ის რაც ეწერა მაშინ, ესე იგი თეთრებს იმაში, რომ 10%-ის მაქსიმუმი 10%-ს უნდა იყიდეს სტუდენტი, დანარჩენი უნდა იყოს სახელმწიფო უნდა იყიდეს. ქართველი სტუდენტი გერმანიაში, ავსტრიაში უფასო სწავლობს და საქართველოსში გასახდებინებს. ამიტომ, რადგან ჩვენ ძირითადში ახლა ვსაუბრობთ Facebook-ზე, ესე იგი ინტერნეტით, რადგან სოციალურ სფეროშია, მე ამას უცხლად ვსაუბრობ, თორემ როცა სხვა ჟურნალისტებს ხდები, მოკლედ ვიტყვი ამას, მაგრამ ხალხმა რომ იცოდეს ჩვენი პოზიცია. პირველი პუნქტი არის ეს: პოლიტიკური პარტია როგორც ბიზნესი უნდა დამთავრდეს, პოლიტიკური პარტია როგორც ბაზარი უნდა დამთავრდეს და ეს უნდა მიიღოს სახელმწიფო. თუ ხარ გამბედავი და თუ არ გეშინია პოლიტიკური პარტიებს, მიიღეს გადაწყვეტილება. თქვენ ხელშია დღეს ეს და თქვი რომ პირველივე გადაწყვეტილებას ვიღებ და ვაუქმებ პარტიების დაფინანსებას და ამ ფულს გადავისვრი სტუდენტობისთვის. პირველი პუნქტი არის ჩვენი ეს. მეორე პუნქტი ჩვენ ვაყალიბებთ და ესე რომ მეორე პუნქტში ვიწერია რომ ხალხმა ხელი ჩამოუშვა იმის გამო რომ ხალხს მოატყუეს ყოველთვის. მილიონი სამუშაო ადგილი, დავძლებთ სიღარიბეს, დავძლებთ კორუფციას და ვამბობ რომ სააკაშვილის ყველა სამხედრო მინისტრი არის მილიონერი და მილიარდერი. რანაბიჯის გადადგა კიდე ოქვაშვილმა ეს არის აი სასწაულთან შეიძლება იყოს დაკავშირებული. ჯერ იმას ამბობდნენ რომ პატარკაჩვილის მოკლას მომავალებდა სააკაშვილი და მე იმ გუნდს შეუერთე. ეს არის უზნეო ძალა. რომელმაც კიდე ერთხელ ვიმეორებ, აი ასე მოატყუა ხალხი მე 1000 ჯგზის გავიმეორებ იმას, რომ როდესაც მე მივედი მაშინ პრეზიდენტთან და უთხარი საიდან მილიონი სამუშაო ადგილი, ვინ გატვალე, სადა გაგდეს გატვლები და ასე შემდგომ. დაუძახა სააკაშვილს და სააკაშვილმა თქვა, ისე ხმას ვერ მივიღებთ. თუ ასე არ მოვატყუეთ ხალხი, მე თქვენ რა შევით, რომ ხალხს ატყუებთ? კიდე კარგი რომ გამოვედი მაშინ და თქვი რომ მე ამის არ მჯერა, არ ვიზიარებ. და ეხლა უბრალოდ ვარ ჩაეთვალა ჩემთვის რომ მე არ ჩანებს ხშლი, მხოლოდ ეს თქვი რომ არ მჯერა, არ ვიზიარებ და ვიყავი პატიოსანი, ვიყავი და მართალი ვიყავი ხალხთან. სამწუხაროდ ხალხ მაგე ბატონი ზაურნაჭებიაც ისმენს ამჩვენებას და ჩვენ დავსაჯა ხალხმა რომ ხალხთან კონდეს ფიქრობთ რომ მართალი ვიყო, თუნდაც საპრეზიდენტო არჩევნებში უნაწილეობა რომ მეუღე მაშინ რომ მართალი ყოფილიყავი და გვეთხავ ხალხს რომ ვირჩევთ ამ კაცს, რომ ამ კაცსაც დაღუპავ და ქვეყანასაც დაღუპავ, მივედით მაშინ და ვუთხარ მილიონი სამუშაო ადგილი არ შეიძლება, ტყუილია ეს, ტყუილია ლაპარაკობთ ამას, ყველაფერი ამაზე რომ საუბრობდი, ტყუილია, ტყუილია და ხალხმა მაინც იმ მატყუარების მხარე დაიჭირა და არა ჩვენი. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ მატყუარობას უდა ესვა წერტილი ბატონ ბიზინა ევანიშვილს ვეუბნებით, რომ ყველა პარტია ვინ რას დაპირდა არჩევნების წინ, დაწყებული დამოუკიდებელი საქართველოს პირობებში, მოქალაქეთა კავშირი, აღორძინება, ნაცმოძრაობა, ვინც ხელისუფლებაში მივიდა, თუნდაც გარკვეული პროცენტით რო შევიდა შეიქ, თუნდაც ნებისმიერი პარტიის, ჩვენ პატიოსანი ვართ იმით, რომ თეთრებს არასდროს მონაწილეობა არ მიგვიღია არჩევნებში და ჩვენ არ თვლიდით, რომ არჩევნები იყო მთავარი, ჩვენ თვლიდით, რომ ქვეყანა ჭირდებოდა მხარდაჭერა, იყო შეკრებილი ინტელექტუალური ძალა, ბატონი მერაბ ჯიბლაძე იყო პირველი კაცი ეს უდიდესი მეცნიერი და პიროვნება, ვინც თქვა პირველი სიტყვა ჩვენი პარტიის დაფუძნებასთან დაკავშირებით, მერაბ ბერძენიშვილი დგას ამ პარტიის სათავეებთან და მის მიერ შედგენილი ესემბლება, ჩვენი რეზო ჩხეიძე იყო მისი გულშემატკივარი და მხარდამჭერი პირველ იმაზე, აგერ ბატონი ზურაბი დავმოწმება, რომ პირველ რიგში როდესაც კონგრესს ვატარებდით, ქალბატონი ნონა გაფინდაშვილი და ბატონი რეზოესაძე იყვნენ. ჩვენ ამ ხალხის წინაშე გზნობდით პასუხისგებლობას და ამ ხალხს და დღესაც ვაგზელებთ იმას, რომ ეს არის ხალხის განწყობა და არავითარი ტყუილი, არავითარი პირდაპირ ადამიანური და სწორი პოზიცია, არასდროს არჩევნებში მონაწილეობა არ მიგვიღია და ესენი ატყუებდნენ ხალხს. რა გემართებათ ხალხო, მატყუარებს ირჩევთ, ხო? ჩვენ ვეუბნებით ბატონ ბიზინა ევანიშვილს. გააკეთე ახლა, შექმნათ ახლა ჯგუფები, სასწრაფოდ და შევისწავლოთ, ვის რას პროგრამა ჰქონდა და იმ რა შეასრულა იმ პროგრამიდან. ეს არის ჩვენი მეორე პუნქტი. მესამე პუნქტი, ჩვენ ხალხს უთხარით, რომ ჩვენ არ გიბალატებთ, ჩვენ ვამბობთ, მე როგორც პრეზიდენტობის კანდიდატი ვამბობდი, პრეზიდენტი უნდა იყოს კონსტიტუციის გარანტი. კონსტიტუცია იცავს ყოველ ადამიანს. თუ ყოველ ადამიანს იცავს, ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, რომ მისი პირველში დაიცვას ის, რომ ადამიანს ჰქონდეს საარსებო მინიმუმი. საარსებო მინიმუმი სწორი არ არის განმარტება, ჩვენ ვამბობთ, რომ საარსებო კალათა და ვადასტურებთ, რომ თუ ბატონო ბიძინა თქვენდა ქართულ ოცნებას გაქვთ ღირსება, გაქვთ ძალა, თქვენ კი არ დაადგინოთ, როგორც კიდევ ბატონი კაკი ზოიძე ლაპარაკობს 173 ლარია საარსებო მინიმუმია, თხუი ბატონო კაკი და თხუის
ქართული ოცნება, თხოვდა ნაციონალური მოძრაობა, თხოვდა ქართული მოქალაქეთა კავშირი, მე ყოველთვის ვანხელდი ამას, ჩვენ ასე ვიყავით, მე მგონი, აგერ დაიმო ბატონი ზურაბი და ეს ერთხელ შეიძლება ჩაგიტარებია, ვამბობდით რომ თხუილი ეს, დღესაც ვეუბნებით რომ თხუილია ბატონებო 173 ლარი, 700-750 ლარიდან არის ზემო 900-950 ლარამდე, რომ ადამიანმა შეძლოს იმ კალორიების მიღება, რომელიც საჭიროა მისი არსებობისთვის. მოიწვიეთ უცხოელი ექსპერტები. ავიღოთ ამერიკა კანადა, ხო ყველაფერი მოგწოთ ამერიკელების. აი ძალიან მომწონს მე ამერიკული კანადა. რა არის საარსებო მინიმუმი ამ კანადაში? დევს ის რამდენი ხორცი და ხორცის პროდუქტები, ძერდა ძის პროდუქტები, პური და ფუნქციონალური უნდა მიიღოს ადამიანმა და ყველაფერი წერია. გადმოიტანოთ ჩვენ ფასებზე ეს ყველაფერი და უთხრათ ხალხს, ეს არის საარსებო მინიმუმი და უთხრათ რომ 6 თვის განმავლობაში, ანუ თუნდაც თუ ვერ გათვლით ამას და გჭირდებათ ერთი წელი, ხომ ამ ერთ წელიწადში შევსვიოთ. გადაი რეალურ საარსებო მინიმუმზე გადაიყვანე ამ ერთი წლის განმავლობაში ქვეყანა. აი ჩვენ ასე წინადადებებს ვაყალიბებთ ამ პროექტში და რომელსაც მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვაწერე ხელს, იმიტომ რომ ეხლა ყოფილი პრეზიდენტობის კანდიდატი ასე როარ მეწერა, ნუ ამიტომ არის როგორც პარტიის თავმჯდომარე და ვიმეორებ იმას, რომ დღეს ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ იმაზე, რომ შედგეს დიდი ერთობა, მზადვართ რომ ყველასთან ვითანამშრომლოთ, ძალიან სერიოზული გუნდი იყოს ჩვენი, გავითვალისწინოთ მისი მოსაზრებები, ყველაფერი საპრეზიდენტო არჩევნებზე ვამბობთ და ვისაც ექნება ამის სურვილი, თქვათ გარკვეულწილად დავიწყოთ ფიქრი იმაზე, რომ ძლიერი პოლიტიკური პარტია, რომელიც იქნება ინტელექტუალური, გონებაზე ორიენტირებული, არა აგრესიაზე და ქუჩაზე, არამედ იქნება გონებაზე ორიენტირებული და იქნება ხალხისთვის და ხალხზე ორიენტირებული. მე თქვი და ვიმეორებ, ვიდრე გავაგზავნებ ამას, ვამბობ რომ სამი თვის თავზე, ანუ ასე დღის პრეზიდენტს რომ ავირჩევთ, აი ახლა თავარი არის ის, ვარ დაიძაბოს და ისა ქუჩაში არ გადავიდეს პროცესები, ამიტომ 100 დღე რო შესრულდება პრეზიდენტობის და გააკეთებს განცხადებას, მეორე დღესვე ჩვენ გავაკეთებთ განცხადებას, ჩვენ მოსაზრებებს ჩამოვაყალიბებთ, როგორი იყო ეს 100 დღე. პირველ ეტაპზე არ ვიწერია, რომ ბატონ ბიძინა ივანიშვილს მე ამ სამ ეტაპს ბოლოში გადმოვიტან და გეტყვი თუ ერთი ეტაპი გაზეთმა აკაც მოაკლო ისეთი რამ, რომელიც ჩვენთვის პრინციპული იყო. ეს არ არის დემოკრატია, ვიმეორებ, ესეთი რამები არ შეიძლება. ჩვენ ამიტომ ჩვენ 100 როცა გავაკეთებთ ამ განცხადებას 100 დღის თავზე, მე უკვე აღარ მოვეშვებით ამ იმას და ბატონ ბიძინას ვაიძულებთ როგორც პარტია და როგორც თქვა ჩვენი გუნდი, ვინც იბრძოდა ამაზე, მართლა ხედავთ რომ ძალიან ბევრ მასალას აქვეყნებენ, ესე იგი ჩვენი ესე იგი გუნდის წევრები, ბატონი ზაუნაჭებიას გამოქვეყნებული მასალები Facebook-ზე არის ძალიან პრინციპული და ძალიან პოზიტიური, ასევეა ბატონი ზაზაქვარაია, რომელიც ამ მოსაზრებებს აქვეყნებს და ყველა ვინც კი ჩვენ ვართ, ვინც არის, ყველას თავისი პოზიცია აქვს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთ-ერთი ნიშნულა ჩვენ ყველანი, რომ ვიყოთ ხალხთან და ვიყოთ ხალხისთვის და არა ხელისუფლებისთვის, ვიყოთ ხალხთან და ვიყოთ ხალხისთვის, ქრისტესთვის და თუ ჩვენ ვივართ ხალხისუფლებაში, ჩვენ ვაჩვენებთ ხალხს და ქვეყანას, რას ნიშნავს ხელისუფლების პარტია, რომ ესე იგი პატიოსნათა წესიერად, აი ამიტომ ჩვენ ამ დოკუმენტს ვიწყებთ ასე, მორალური უფლება უნდა გქონდეს, რომ ხალხს მიმართოთ ეს და როგორ გვაქვს მორალური უფლება ამ პუნქტებზე ჩავლია, ერთაც ვიტყვი. ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუნქტი არის ის, რომ ქვეყნის უბედურება არის მონოპოლიზმი. ხელისუფლების უპირველესი ფუნქცია არის კონკურენტული გარემო შექმნა. ნიჭის ძალაუფლება, ნიჭით კონკურენცია. ხელისუფლებამ აიღო მონოპოლიზმი და ყველაზე ტრაგიკული რა არის? ყოველთვის პირველი პირის ნათესავები არიან მონოპოლისტები. მოვიდა ბატონი შევარნაძე, ნაგე ბატონი ძალიან კარგი საინტერესო პროფესორი, დოქტორი, ეკონომისტი შემოგვიერთა, ეგრე საინტერესო ადამიანი მოძადე. ასე იგი, ჩვენ ვამბობთ, რომ შეიძლება ესეთი რამ, რომ ასე მოვიდა შევარნაძე და მოვიდა, ასე იგი, მისი სანათესაო და სამეგობრო გახდნენ მონოპოლისტები ყველგან. კინიგზა, ზესტაფონისფერო, მოვიდა სააკაშვილი, კინიგზა და ზესტაფონისფერო და ესე გადაიტანა თავისთან. მოვიდა ბიზინა მანეშური და მისთან სანათესაო გადაიტანა ზესტაფონის, ჭიათურაც, ასე იგი კინიგზას დააშენა. როდემდე ბატონო ეს არ შეიძლება ესეთი რამ. პოლიტიკაში მონოპოლიზმი, ბიზნესში მონოპოლიზმი, კულტურაში მონოპოლიზმი, ის თქვენ გიმღერით, ისინი არიან ესე იგი თურმე ინტელიგენციის წარმომადგენლები და სახში ზის გენიოსი გურამდო ჩანაშვილი და მერაბერძენიშვილი ყავდა, ამხელა პიროვნება ეგერ და ერთხელა არავის გახსენებია რომ ის უნდა იყოს სახში, როგორ ცხოვრობდა, ის ცხოვრობდა, ბატონი რეზო ჩხეიძე იყო შეშფოთებული ძალიან ბევრ ამაზე კიდე და 1000 რამ, ეს არ არის ვინც თქვენ გიმღერით, ის არ არის საქართველოს ინტელიგენცია, ვინც თქვენ გიმღერით, ის უნგერის პულს.
და ვისაც უნდა ქვეყანა, მას სხვა პოზიცია აქვს. ბატონი გივითოიძეა, რომელიც ვთქვათა, დიდი მხატვარია ძალიან და ამ დიდი თოიძეების შთამომავალი და ვიცი რაც არის და ბატონი ვაჟა აზარაშვილი და სხვა და სხვა ისები, რომლებსაც კიდე ერთხელ ვიმეორებ, აქვთ პოზიცია, ზოგჯერ ხანდახან მაინც გამოდით და გამოდიან ქუჩაში და ესე იგი დასაჯეს ბატონი ომარ მხეიძე იმისთვის, რომ მოვიდა ხელმოწერაზე ჩვენთან და გამოშთა სურათი გადაიღო ამის გულისთვის უცხო შერაშვები ქართული ოსნების წევრი ხარ და რა გინდა მაქავთან და რა არის ჩვენ რა მტრევი ვართ ამ ქვეყნის თუ რა ასე შეიძლება ცხოვრება ეს არის აი ამას ვია მონოპოლიზმი ყველაფერში მონოპოლიზმია ქვეყანაში მონოპოლიზმა გაანადგურა ქართული სოფელი და იმ არტი რამეს ვარო სოფელში გეხვეწება ხალხი კახეთში და ყველგან გვითხეს ჯო 31-ს გვაძლევენ იმაში რასაც სამდარად ხედიან თბილისში და ამის თავი არა გაქვს სახელმწიფოს 51-ი მოგეცით ჩვენ აგერ რომ ჩვენც მოგებული დავჭერთ და ერთგარად მიყიდეთ ხალხს არ გეცოდება თბილისში და ქალაქებში არ გეცოდება ხელისუფლება ამას უბერ გააკეთებ რა ხელისუფლება ხარ მე ყოველთვის ვამაყობ იმით და ეს კიდე ერთხელ მორალურ უფლებასთან არის სამლარს მიუახლოვდებოდა ხორცი ბიუჯეტი და ფულს ვასესხები ბევრი ინვეს ფტაში უშვებდი ჩამოგონდათ ხორცი და შაბათქვირას ყიდიდი დოლარად დოლარად ნახევრად ეხლა რა ფასია ზომას კი ხედავ ჩვენ აგერ მაგრამ ბიჭო გადადგით ნაბიჯები რა ხალხისთვის ხალხშია ხალხი უძიმეს მდგომარეობაშია სისტემა შეცვალეთ მართვის რა სახლები რო აიშენეს და იმ ხალხს უაქებ და ადიდებთ მე მამაპაპისე უზგარდა დედამიწის ზურგზე არაფერი გამაჩნია ჩემს დიდ თანამდებობა ვის ქონდა ერთი თქვენთან თქვენს ოჯახში მაჩვენეთ ერთი რომელი იყო რომელსაც ქონდა ჩემს დიდ თანამდებობა და ჩემს ადრე მოვიდა ბატონი ჟიული შარტავას და ბატონი თამაზ იმედაძის ხარდაჭერით დავით მოვედი ამ სახელმწიფო წრეებში და ესე იგი ზივარ და ყველა საფეხური გავიარე სულ თანამდებობები მქონდა რაღაც და თუ მე ვერაფერი ვერ შევძელი თქვენ 1 წელიწადში 2 წელიწადში 3 წელიწადში როგორ შეძელით ეს და რა ნამუსით იცავთ იმ ადამიანებს რომლებსაც კიდე ერთხელ ვიმეორებ ახალი სახლები აიშენეს და წყალი არ არის თუ არა იქ მართლა მისი ისა ვარ ჩვენ თუ რა უბედურებაა ეს როგორ შეიძლება ეს ასეთ რამეები რომ შეგეშლებათ ხალხი ამას არ გაპატიეთ მაგრამ ხალხი იმითაა საშინელება რომ ესე იგი სააკაშვილის ყველა როგორ ვთქვით მისი სამხედრო მინისტრი ყველა მილიონები და მილიარდები გახდა და იმას უჭერთ ხალხს ეხლა დღეს ვინც მოინანია მე ამ მონანიებას და იმას ვეუბნები იმას რომ ამ მონანიების გამო ვარ მე ეხლა რომ გადმოვდგი ნაბიჯი და გეუბნებით რომ თუ ერთ წელიწადში ამის გაკეთება შეგვიძლია ეხლა ხალხმა რას უნდა გაიგო ყველაფერს გავაკეთე ყველაფერს ვერ გააკეთებს ამიტომ ჩვენ ვეუბნებით იმას რომ აი ეს მოსპე თუ ეს მონოპოლიზმი არ იცი რომ დღეს კინიგზა მამაცაშვილს და ფარცხალაძეს უჭირავს ხელში არ იცით ეს აი რომ დავინახავ იმას თუ არ დავინახავ ჩემზე დიდი მოწინააღმდეგე არავინ გეყოლებოდ თქვენ აი ამას ვარ რა დავინახავ გამოვიდა ეს სომხეთის პრეზიდენტი და გამოაცხადა ვინც იაფა შემოიტანთ რამეს გარიდან გამოაცხადეს ტელევიზია თქვენთან მოვალ მეგნახავთ თქვენთან მოვალ და იმას შემოვატანინებო აბა ერთი ვინმე თქვას ბენზინ შემოიტან უფრო იაფათო ვინ შემოატანინებს ასე გააკეთება თორემ ბენზინა და ველოდები ამას თქვენ დღეს უფრო მეტის გაკეთება შეგიძლიათ ვიდრე სიცხლის ყველ გუნს და ამიტომ გეუბნებით თქვენ თორე სხვა გამოსავალი არ არის ან თქვენ უნდა იყო და ან ის და ჩემთვის ეს არ იწევს რაიმე კითხვას იმიტომ რომ იმათთან მე არავითარი კავშირი არ მქონია არ მექნება ყველაფერს რომ თავი დამრევო დედის სიკვდილის დაჩქარებას და ჩემი ძმის სიკვდილის დაჩქარებას მე ჩემო ოჯახმა ეს განიცადა ყველაფერი და სახლი ამიფეთქეს დაქტარ ამიფეთქეს ყველაფერი და მე როგორ შემიძლია ამ სიცხლის მსმელ რეჟიმთან რაიმე კონდეს ისა მე უღალატო ჩემს ძმას და მის სულს მე ვერ უყურატებ ქართულ ხალხს რომელსაც ებრძოდა ეს რეჟიმი როგორ შემიძლია ეს ხარი დაუჭირო მაგრამ ამ მონოპოლიზმით შეიძლება ვიცხოვროთ ვერ ვიცხოვროთ ამ მონოპოლიზმით ესე იგი ჩვენი ერთ-ერთი უნიშნულოვანესი პუნქტი არის ის რომ სოციალური დემაგოგია არის სახელმწიფოს ხელმაში აყვანული ესე სად და ყველა უჭერე მხარს იმას ვინც ლაპარაკობს სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტით ბატონი ბიძინა პირდაპირ გეუბნებით სამუშაო ადგილი გან ესე იგი არასოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი ნუ ატყუებთ ხალხს ატყუა ეს ხალხი მოკალაკეთა კავშირმა ყველა წლის ბიუჯეტზე ზარდა სოციალურად ორიენტირებული ატყუა სააკაშვილმა და უძახა ყოველი წლის ბიუჯეტი სოციალურად ორიენტირებული და თუ ყველა ბიუჯეტი ყოველი წლის ამო წლის განმავლობაში სოციალურად ორიენტირებული იყო ხალხი რატო ცხოვრობს უდად ეს იყო ესე იგი გადაგდებული ფოჩვიანი კამფეთი როგორც იტყვიან ლიტერატურულად რომ ხალხი მოეთყუებიათ ქვეყანა შეიძლება განვითარების ბიუჯეტი განვითარების ბიუჯეტი თავისთავად შეიცავს სოციალურ ელემენტებს და განვითარების ბიუჯეტი არის ორიენტირებული სამუშაო ადგილის შექმნაზე ხალხს ფული კი არ უნდა დაურიგოთ ხალხს სამუშაო ის უნდა მივცეთ სამუშაო ადგილი უნდა შეუქმნათ და მივეხმაროთ იმ მიწის ორგანიზაციაში აქ ვიწერი ერთ-ერთი რამ რომ აი მივეხმაროთ ხოლმე როგორია ევროპაში
ევროპაში ადამიანს საქონელი როყავს უხთიან იმ ფულს რაც საქონლის შენახვა მიჯდება წლის განმავლობაში. წარმოგიდგენია თქვენ რო და თან ას ეხმარებიან მე პროდუქტი თუ დაამზადა ზედმეტი რაიმე რომელიც ვერ გაკიდა იმის იმას ყიდულობს სახელმწიფო. გააშემოიღეთ ეს კანონები, აი ამას მეძახით ჩვენ ნამდვილ პოლიტიკას, აი ეს ვიწერია ამ პროგრამებში. ესე იგი ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ის რომ დემოგრაფიული სიტუაცია არის კატასტროფული. კატასტროფული. ჩვენ ვითხოვთ ამ დოკუმენტით ქართველობის გადარჩენას. ჩვენ ვითხოვთ მომზადებით გამოდგა. ჩვენ ვითხოვთ იმას რომ ესე იგი კანონი იქნას მიღებული ქვეყანაში რომლითაც დემოგრაფიული სიტუაცია უნდა შეიცვალოს. ამის გარეშე წარმოუდგენელია ხო ვინც ნახავს ამ გაზეთს იქ არის ესე იგი ჩვენი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პუნქტი არის ის რომ კონსტიტუცია და საარჩევნო სისტემა და ყველაფერი არის მომგებული პარტიაზე. კონსტიტუცია უნდა გამოხატავდეს ხალხის ინტერესებს. საქართველოს კონსტიტუცია გამოხატავს პარტიის ინტერესებს. რაც უნდა პარტიას, ისაა ჩაწერილიში. ასე გააკეთა ეს მიხეილ სააკაშვილმა და ებრძვიან მაჟორიტარულ არჩევნებს. თანაც ამობენ ამერიკული ვართ ყველაფერი. ამერიკაში მაჟორიტარულ არჩევნებს გარდა არაფერი არ არის. გვინავს პერია ამერიკა დღეს აღერ 48 დეპუტატს ირჩევენ და იქეთ მაჟორიტარული არჩევნებია ყველგან. ეს ყველაფერი ამერიკული უნდათ. ესე იგი გარდა იმისა, რაც საქართველოსთვის არის კარგი, რაც უბია ის ნუა. რაც კარგია ეს არაფერი არ ნუა. და იმას ებრძვიან. აი ამიტომ ჩვენი პოზიცია ამაში ჩამოყალიბებულია რომ აი აქ არმედა უფრო იმათ შევიდეთ ესე იგი და ესე იგი ვამბობთ იმას რომ ბოლო პუნქტი არის რომ ქვეყანაში არის პოლიტიზებული ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი. რკინიგზაც, ენერგეტიკაც, განათლებაც, კულტურაც, ხე ბიზნესიც ყველაფერი არის პოლიტიზებული. ყველაფერი უჭირავს ახალი პოლიტიკურ პლანებს. ჩვენ არ ვიხევთ უკან და ვამბობთ რომ ეს უნდა დამთავრდეს ქვეყანაში. ჩვენ შევეხეთ ამ ნაწილებს, მე ვიწყებ ამ დოკუმენტს იმით, რომ მორალური უფლება უნდა კონდეს, რომ ასეთი განცხადება გააკეთო, რომელზეც ჩვენ გამოქვეყნებული გვაქვს დღეს. ჩვენ ვამბობთ, რომ პარტიას, რომლის სახელითაც მე გამოდივარ თეთრებს, აქვს ამის მორალური უფლება, რომ ინტელექტუალური გუნდია, არჩევნებში მონაწილეობა არ მიუღია, ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტები რაც იყო შექმნა, მის სახელთანაა დაკავშირებული ხალხი ასამართლებს ხელისუფლებას, მის სახელთანაა დაკავშირებული თავისუფალი აზრის სახლი, მის სახელთანაა დაკავშირებული თავისუფალი აზრის სახლი, ვინც მოვიდა ეს იმ დღეს დეპუტატები და პარლამენტარები არიან ყველაფერი ყველანი და ნუ პრეზიდენტიც, ჩვენი პრეზიდენტიც კი თავისუფალი აზრის სახლში იყო საბჭოს წევრი და ნუ არც ახსოვთ მე არაფერი, ანუ ჩვენ შევქმნით ისეთ სისტემა რომელთაც ესენი მოვიდნენ, ჩვენ როგორ დამოუკიდებლობა და ჩვენ ვიქნებოდით მარტო ამ ემაში, მაგრამ ჩვენ ვეძებდით ადამიანებს, რომ იქნებ საერთო ყოფილიყო. პარლამენტში 4 წევრია თავისუფალი აზრის სახლის წარმომადგენელი, იმისი რა ქვია, პრეზიდენტი თავისუფალი აზრის სახლიდან არის, ბატონი ბიგოვა თავისუფალი აზრის სახლში იყო, ყველანი ესენი და ესე იგი უბრალოდ ადამიანური სახე დაკარგეთ თქვენ ბევრმა. აი ამ ყველაფერი იმით, როგორადაც მოიქეცით თქვენ. არც თავისუფალი აზრის სახლის შეგენარჩუნებიათ მაინც. ის მაინც გაგეკეთებიათ, რომლისგანაც ნახტომი გააკეთეთ, მაგრამ ნუ ზოგი პარლამენტის ხელმძღვანელობაშია, ზოგი პარლამენტის წევრია, ზოგი პრეზიდენტია, რომელიც ავი დაკენა, მაგრამ იდეა თეთრების იყო. თეთრების იყო, ესე იგი მუზეუმის ისა, რომლის გამო ჩვენ ჯვარს გვაცხვეს, ფხილების მუზეუმი, რომ გამოიტანეთ და გავხსენით, აი ეს შეუძლია შესაძლებელი ნახო. თელი საქართველოს შემოვიარეთ, აგერ ბატონი ზურაბი უფრო მოძრაობდა ამით და თელ საქართველოს ვაჩვენეთ, ყველაფერი ესენი ისახლები. ეხა დაგჭირდება რომ ამათი სახლებიც ვაჩვენოთ, ეხა ამათ ხო ვაჩვენეთ, ამათ სახლებიც რა უშენებეთ, არავითარი უკან დახევა ამაზე არ იქნება. მე ვამბობ რომ პარტიას მარტო აქვს მორალური უფლება. მორალური უფლება მაქვს მე როგორც თავმჯდომარეს, იმიტომ რომ მე არავითარი სიმდიდრე არ შემეკმნია. დაჭირდა ქვეყანას ტანკს დახვდი, დაჭირდა ჩვენს ძმობას და ორჯერ გადავარჩინეთ. იმერეთმა სამეგრელომ დასავლეთ საქართველოს საერთოდ ორჯერ გადავაჩინეთ საქართველოს დიდ სიცხეს ზღვას. როგორ ტანკებთან და დიდი მადლობა რომ მომცაძა ძალა უფალმა რომ დავდგომოდი, მაგრამ დიდი მადლობა მას ვინც არ მესროლა. იმანაც დიდი ვაჟკაცობა უნდა და იმას არ ესროლა მაშინ. ჩვენ ეს გადავიტანეთ, ვისე ვძვით თქვენ? ვისე ვძვით? ჩვენ გვძვით რომელმაც ეს გავაკეთეთ, ვერ მოიგებთ ამას. ვერ მოიგებთ. სააკაშვილი ებრძოდა ამას და მიიღო პასუხი და დარწმუნებული ვარ ქართველი ხალხი კიდე მიცემს ამ პასუხს. და როგორ სამეტაბად გვაქვს ჩვენ ჩამოყალიბებული ამის ისა ვიტყვით კიდე როგორია. მე ვიმეორებ იმას რომ ესე იგი
ხელწერილი რომელიც დაურიგეთ იმას და პოსტავას ექსნომერში შეუულია ყველას მიიღოს ის პროგრამა რომელიც გავედი ისევა ხელწერილი გამოქვეყნებული და ჩვენ პარტიაში გზნობდით ერთმანეთის მიმართ იმას რომ ვალდებულებას რომ გვეთქვა ერთმანეთისთვის როგორ ცხოვრობთ როგორ ვართ და რით ცხოვრობთ და ჩვენს რიგებში კაცი არ არის რომელიც დაკავშირებული იყო ოდნეს ოდნავ რაიმე ბაფიასთან ბიზნესთან რაღაც დააშენო ეს არის ინტელექტუალური ძალა მე ამ პარტიებს ვეუბნები რომ ბიჭო საიდან ეს დაცვები საიდან ჩვენ ერთი ოფისი ვერ შევინახეთ და ერთ ოთახში ვართ აგერდე ესეც კიდე პარტიის არ არის და დაცვები დადიხართ მანქანები დადიხართ ყველაფერი და აი ხალხი რომ ესე იგი თქვენნაირად ვინ ცხოვრობს ეს არის ყველა წევრი თეთრების ავტობუსით მეტროთი სამთავრობო ტრანსპორტით ყველას გვაქვს ჩვენ ბანკების ვალები მეგობრების ვალები, მაღაზიის ვალი ახლოს, ყველასე გვაქვს და რაღაც ამის ისო ცხოვრობს როგორც თქვენ. და როცა უჭერთ მილიონერებს და მილიარდერებს მხარს, ცხოვრობთ კარგად, დაუჭერეთ ხალხი ერთ-ერთხელ მხარ იმას, ვინც თქვენაირად ცხოვრობს და მიიღებთ. მიიღებთ ისეთ ხელისუფლებას, რომელიც ჭირდება ამ ქვეყანას. ჩვენ ჩამოვაყალიბეთ სამი პოზიცია. ჩვენი როგორია ამ ეტაპზე ჩვენი მოქმედების საფუძვლი. ჩვენ ვამბობთ, პირველ ეტაპზე უარი უნდა უთხრათ იმ რეჟიმს რომელსაც სისხლისმღვრელი რეჟიმი ქვია და სწორად მე არ შემიძლია სიტყვა რო არ გამომეყენებინა აქ, იმიტომ რომ ჩემს ოჯახსაც დააწია, მე რო ვნახე ბიჭები და ვნახე რომ 20 გიორგობა საგანოს ერთი წლის თავზე ახალგაზრდა ბიჭს რო მოკლა ეკლესიის წინ უკვე ამას ოხმას მიცემს ვინმე ეს არის წარმოუდგენელი რა, რა გითხრათ ახლა რომ ეს გაიგეთ. თანაც რომელი ეკლესიის წინ თამარ მეფის სახელთან დაკავშირებული ეკლესია, სადაც თამარ მეფემ დიდუბეში. აი ჩვენი ეროვნული მამების საფლავები რო არის, იმასთან მოკლეს რობაქიც, ბუტა რობაქიც, გააუბედურეს ოჯახი. მე ამ ოჯახს ბაღდადიდან ვიცნობ, ღირსებით სავსე ოჯახი. ბაბუა იყო უღირსეული სიტუაცია, ესეთი პიროვნება, მისი გადაყვა ყველაფერ ამას და აი როცა მიიყვანა ბოლომდე და გამარხდა ყველაფერში ეს ბავშვი, მე ამო ბაბუამისმა თქვა რომ ეხლა ზეცას შემშვილიშვილთან უნდა წავიდე თუ მე შემიძლია, ეხლა იმ ბაბუასთან რომ კონდა კავშირი შემიძლია რომ ამ რეჟიმს მე კიდე ეთხები მეორე ყველას ოჯახში უბედურება შევა, ვინც სისხლის ყველა რეჟიმს ხარს დაუჭერს ის უბედურება შევა ყველა ოჯახში. ეს წარმოუდგენელია ბატონო. მე ვიცავ ამ შემთხვევაში ყველა ოჯახს და ვეუბნები რომ ხალხო იმიტომ კი არა ივანიშვილი მე რო არ მომწონს და ივანიშვილმა რომ უბედურება ვინმეს გაუკეთა, ერთ-ერთი ყველაზე პირველი მე ვარ. ისე შეგაბიტილებავ ჩემს ხანდახან რომ ჩემი და ჩემ ნაირების საძინაამდეგოდ მოვიდეთ და ჩვენი პარტიის და ამის რომ პატივი, მაგრამ არა ვარ მე ის პიროვნება რომელმაც აი ამ ეტაპზე მე ქვეყანაზე უნდა ვიფიქრო და არა ბიზნეს ივანიშვილზე. მე ვიცი რომ დღეს ამ ეტაპზე მას მეტის გაკეთება შეუძლია ვიდრე იმ სიცხლის რეჟიმს მოსულან რეჟიმს და ვიმეორებ რომ თანაც მას უეთქვა რომ 4 წელი მადროვეთო ან 2 წელი მადროვეთო არ დაუჭერდნენ ხალხს. თქვა 1 წელი. 1 წელი არ არის ის და თანაც მას აქვს რეალურად ის ფული რომელიც შეუძლია. მე რამდენადაც ვიციე ბავშვებს რომ გაუზარდეს ისა მისი ფული თქეთება ესა მე რომ ბიუჯეტში არ არის ფული. ბიუჯეტში არაფერი ფული არ არის. დღეს რეალურად მე რომ ვიცი ბიუჯეტში რა ფულია. მე რომ ვიცი რომ რა ელოდება მომდენო წელს ქვეყანას. მე ამიტომ ვამბობ რომ მე დარწმუნებული ვარ რომ ის თავის ფულს დიდ ნაწილს გაიღებს რომ ქვეყანაში სოციალური რევოლუცია არ მოხდეს. თორემ ხალხს ისე უჭირს, მე აღარაფერი აღარ გვეშველება ჩვენ. ყველას ერთმანეთის ვალები გვაქვს, ყველას ბანკების ვალები აქვს, ყველა ჩათრთული ამაში მაღაზიის და ყველაფრის ვალი აქვს, ესე იგი გეუბნებით რომ აი თუ ეხლა თქვენ ხედავთ რომ ძალიან ბევრი პიროვნება აპირებს წავიდეს და ბევრი ბიზნესმენი არ შემოუჩვეთ. ჩვენ ამ სიტუაციამ, რომელიც შეგვექმნა, ჩვენ მოგცა იმის ისა, რომ ბევრი ადამიანი აღარ მოვა ბიზნესის და ბევრი წავა ამ ქვეყნიდან. ვის იმაზე ვრჩებით? მე არ ფიქრობ ივანიშვილზე, მას არ ეკუთვნის მხარდაჭერა. მაგრამ ივანიშვილს შეუძლია ეხლა რომ გადაარჩინოს სოციალურ რევოლუციას ხალხი, რომელიც იქნება უბედურება, მაგრამ შეუძლია კი, მაგრამ გააკეთებს თუ არა? ეს სხვა საკითხია, ჩვენ უნდა ვიყოთ ის ძალა, რომელიც იტყვის, რომ გააფორმე ხელშეკრულება ხალხთან. ანუ გამოდი კიდე ერთხელ და თქვი, რომ მე რაც თქვი და ძალიან ბევრი წინადადება კარგი მოვიდა, ჩვენ ხვალ ამ დოკუმენტს ჩავაბარებთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ აი
ბატონი ზურაბ ხასია, როგორც პარტიის თავმჯდომარე და რამდენიმე პიროვნება, შეიძლება მეც ვიყო მათთან ერთად მივიდეთ და ჩავაბაროთ ეს და უთხრათ, რომ თქვენ გაბარეთ როგორც პარტიის თავმჯდომარეს, ჩვენც პარტიის ხელმძღვანელები გაბარებთ და ეხლა დიდი და პარტია, პატარა პარტია არ არსებობს. ჩვენი პარტიის ინტელექტუალური ძალა ისეთია, რომ არ შევადარებ ამას ქართული ოცნების ინტელექტუალური ძალას. და სასაცილო მდგომარეობაში არ ჩაიგდოთ, თავი გვარები არ დავასახელებიოთ, ამიტომ მე მხარს უჭერ განათლებას და ინტელექტს და არ ამას, რომ რაოდენობა რა ხავდა ის თქვენი რაც უფრო გააჩერეთ ამ ხალხს და არ გამოიყვანთ ამ დღეებში 99% არ გამოიყვანეთ თქვენი პარტიის წევრები და არ გაუშვათ ხალხთან სალაპარაკოთ და მოიგეთ თუ გინდათ. ხალხში არავითარი ავტორიტეტი მათ არ გააჩნიათ. აბსოლუტურად არავითარი ავტორიტეტი. ის გააკეთეს, რომ 3-4 წლის თავზე ნული აქვს ავტორიტეტი. ეხლა თუ ნდობა ექნება, ექნება თქვენს მიმართ, თორე იმ ადამიანების ნდობა, როგორც შეიძლება, როგორადაც იქცეოდნენ და რასაც აკეთებდნენ ისინი. ამიტომ ჩვენი პირველი ეტაპი არის ეს. ვენდოთ. მხარი დაუჭიროთ. მეორე ეტაპზე, ესე იგი, როგორც არ ვიწერია პირდაპირ, რომ ესე იგი უნდა შეიქმნას ამ დოკუმენტში წერია ძალიან კარგი პირობები იმისა, ჯერ ერთი რომ მეორე ეტაპი არის ის, რომ ვაიძულოთ, რომ გააკეთოს ეს ყველაფერი. ანუ არჩევნების შემდგომ პერიოდზეა ლაპარაკი და ვამბობთ იმას, რომ დემოკრატიული ერთი პოლიტიკური ის არსებობდეს ქვეყანაში, ერთი პოლიტიკური არხი, სადაც ყველას ექნება საშუალება გამოვიდეს, ხალხმა დაინახოს ვინა ამ პარტიის რიგებში, ვინ რას წარმოადგენს, ვისი გაკეთება შეუძლია, რა პროგრამა აქვს და ძალიან კარგი იქნება თუ ეს მეცნიერებათ აკადემიაში მოხდება და ჩვენი მეცნიერების, აი ამ ინტელექტუალური ადამიანების წინ დავდგებით და ყველა გამოვალთ და ვილაპარაკებთ და ვილაპარაკებთ იმაზე, რომ როგორ ცხოვრობ ჩვენ საერთოდ, ვინ ვარ ჩვენ ეს პარტიის წევრები და საიდან არის ეს თანხები და ეს ყველაფერი, აი ეს ისინი. მეორე ეტაპი არის ჩვენთვის ეს. მესამე ეტაპი, რომელიც გაზეთმა მოიგო. მე ძალიან კონკრეტულად პატივისცემით, მაგრამ მიწერია. მესამე ეტაპზე უნდა მოხდეს საზოგადოების კონსოლიდაცია და ქვეყნის პოლიტიკური სივრცე განთავისუფლდეს როგორც ნაციონალური მოძრაობის, ასევე ქართული ოცნებისაგან, არასერიოზული გაუწონასწორებელი და ქვეყნისთვის საშიში მიხეილ სააკაშვილისაგან და პოლიტიკაში უზომოდ არაკომპეტენტური, ბიზნესში ძალიან კომპეტენტური, მაგრამ პოლიტიკაში აბსოლუტურად არაკომპეტენტური, ამასთან უსაფუძვლო თვითდაჯერებული ბიზინა მანიშვილისაგანაც უნდა განთავისუფლდეს. აი ეს არის ჩემი პოზიცია. მე ვამბობ ძალიან ნაკურულად, ძალიან ხმამაღლა. ხელისუფლება დღეს ჩვენ ყავს ისეთი, რომელიც გადასახადის ამომღებია და არა ადამიანებისთვის ფულის ჯიბეში ჩამდები. ხელისუფლება არის ის, რომელიც ადამიანებს აძლევს ფულს ჯიბეში და არა გადასახადის ამომღებია. ჩვენ დღეს გვჭირდება სრულად სხვა სისტემა მართვის. გაიზიარებთ, ეს არის ჩვენი პოზიციები. ვიმეორებ, დიდი მადლობა აგერ მეცნიერების შემოგვიერთდნენ, ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ჩვენ ამას ვაკეთებთ. არავის, ვისაც ექნება ჩვენთან ურთიერთობის სურვილი პარტიაში, ვიმეორებ, რომ ჩვენთან ცოტა წესი ძიმია მიღების შემოსვლის, რაღაც ამისისა, იმიტომ რომ ჩვენ არ ანარჩენდება პარტიიდან პარტიაში მორბენალი არ არსებობს ჩვენთან. არ არსებობს კაცი, რომელიც თქვათ ყოველდღიურად იცვლიდა მოსაზრებებს ჩვენ თქვით თავიდან და ლაპარაკობდით იმას, რომ ეს არის ჟიული შარდავას განწყობის, რომელმაც ემსახურა ადამიანებს, ეს არის ინტელექტუალური ძალა და ვამბობთ იმას, რომ როგორც ჟიული შარდავა არ უღალატა ხალხს და შეგნებულად წავიდა აი ასეთ რამეზე, პარტია თეთრები არის სწორედ ის ძალა და ისეთ ხალხს მოვიკრებთ, ეს იქნება ზნეობრივი გუნდი, ეს იქნება მორალური გუნდი, აი ეს იქნება ისეთი გუნდი, რომელიც ძალიან სერიოზულ ნაბიჯებს გადადგამს. ჩვენ ყველას დიდი სიამოვნებით, ვისთანაც თანამშრომლობდით ამ საარჩევნო პერიოდში, ეს იყო მართლაც საოცრად ძლიერი გუნდი, საოცრად კარგი პიროვნებები, ნახე ადამიანები, რომელთაც ვისურვებდი, რომ ერთად ყოფილიყავით, ეს მათი გადასაწყვეტია, თუ შევერთდებით ერთად, ჩვენ ვიქნებით ძალიან ძლიერი ინტელექტუალური ძალა, ჩვენ ვიქნებით ის ძალა, რომელიც ხალხს დაანახებს, რას ნიშნავს ხალხის პარტია და რას ნიშნავს ქვეყანაში წესრიგი და რას ნიშნავს ქვეყნისთვის ბრძოლა. დღეს არავითარი ანგარიშსწორების დრო არ არის. ქვეყანა სიყალბეში ცხოვრობს, ასე ცხოვრება გაგზელება აღარ შეიძლება, მაგრამ დღეს საკითხი დგას ასე, გადარჩენა. თუ ბატონი ბიძინას პოზიცია გაგზელდება ისეთივე, როგორიც მან გააკეთა განაცხადი, ნახავს ამ მოსაზრებებს და მივიღებთ ჩვენ მათგან, რომ ეს მოსაზრებები მისაღებია განხილვისათვის, ჩვენ აღვიწერია, მზად ვართ, ვეკამათოთ და რაც დათვის მიუღებელია, მზად ვართ ამისთვის.
ჩვენს მზად ვართ, რომ არჩევნების წინა დღეებში ვისაც შეგვიძლია, დავდგეთ 10-15 კაცი და მოუწოდოთ თელ საზოგადოებას მივიდნენ და მხარი დაუჭირონ არა კონკრეტულ პერსონას, არამედ მხარი დაუჭირონ ხალხისთვის იმედის რაღაც იმედის დაბრუნების ელემენტს. აი მხოლოდ ამას დაუჭირონ მხარი. არავითარი კონკრეტულ პიროვნებას. მე ვერასდროს ვერ მივცემ ხმას. ვერც ესე იგი ვაშაძეს ვერასდროს ვერ მივცემ. მე კონკრეტულ პიროვნებას ვარ გამოსულიყო ბატონი ბიძინაევანიშვილი ვერ მივცემდი ხმას. ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს თუ მივალ არჩევნებზე მე ხმას მივცემ იმეორებ ხალხისთვის იმედის დაბრუნების ელემენტს. და არა თქვა სალომე ზურაბიშვილს და თუ არ გაფუჭდება ბიულეტენი დავაწერ კიდევაც ამ ემაზე თუ გაფუჭდება მეუბნება აგერ ესეთი პიროვნება რომელმაც ეს იცის და ცხადია მაგრამ ვამბობ წინას არ ამას რომ ასეთი გაწყობით მივალ ამ ემაზე და ეს იქნება ჩვენი დიდი ნდობა ჩვენ დღეს გადავდგით დიდი ნაბიჯი ჩვენ დაახლოებით ქუთაისიდან მომწერეს ნაციონალებმა ბოდიშს გიხდით რომ თქვენი ხმები ვერ დავიცავით თორემ თქვენ გაცილებით მეტი ხმები გექნებოდათ მე ვიცი ძალიან კარგად რომ გუშინ ვიყავი კონსერვატორიის მცირე დარბაზში ბატონი ვალერიანო გამგებელის რომელიც საჩხერიდანაა რომელიც ძალიან გიცავდა ბატონობი ძინა მაგრამ ძალიან იმედგაცრუებულია და მეუბნებ ახლა დადრემე ძინა ამდეგობოდა და ახლა მეუბნებ იმედ სპასო რაღაცა გადადგას იმიტომ რომ საქართველოს მინდა და არა ბაზონი ბატონობი ძინა ვანეშვილს გიაფიქრო საქართველოს ვფიქრობდა ამის გამო გუშინ კონსერვატორიის დარბაზში იყო 100 კაცი სულ 50-მა კაცმა მაინც მითხრა რომ მთელი ოჯახი თქვენ მოგეცით ხმაურად ვეღარ გავიგე თუ ამდენი ქუჩაში ვინც ხდება თუ ასე იყובებით ეს საშინელება არის მაგრამ ვიმეორებ რომ ის რაც ნაციონალებმა გამოგვიგზავნეს მიცინეს ძალიან კარგად რაც იყო დღეს ამას არ ვეხები არჩევნები ჩატარდება და ვიტყვი ყველაფერს გამოხდა გურიაში გამოხდა კახეთს რამდენიმე კახეთში გამოხდა განსაკუთრებით ქუთაისში მე ყველაზე მეტად დამსაჯა ქართულმა ოცნებამ მაგრამ ანგარიშსორებით არ არის. ეს სულ ძელად გამამნაბის. და ვამბობ, რომ ვინც ყველაზე მეტად დამსაჯა, ვამბობ, რომ მე ხალხს კიდევდებოდი თქვენ, ვიქნებოდი ხალხთან. ხალხისთვის რაც ჯობია დღეს ვაკეთებ იმას, თორე ჩემთვის ეს არის საშინელი. რასაც ვაკეთებ, საშინელია, მაგრამ ეს ხალხისთვის ჯობიას. ჩვენგან ხალხს არ ეგალათება. ვინც ხმა მოცა, მოგცა, იამაყებს და ხმა აღლა ვამბობ, ჩვენგან ყალატი არ იქნება. დიდი მადლობა. ატოზურე პრობლემა თქო. ცოტა ხმამაღლებით რომ ვერ ჩაიწერო. ბატონი ზურახასია პარტიის გენერალური. მე ყველანაირად ყოველთვის ერთადავარ და ფაქტს გიჭერთ, მაგრამ რაც თქვენ ისაუბრეთ აქ თქვით ამ სიმართლეს, მთელი ცხოვრება ემსახურებით და ჩვენი პარტია სამას ემსახურება და ამიტომაც შეიქმნა. თავიდანვე დღემდე და მომავალშიც სამ ჩვენს ურიგია ვიმძით ხალხის და კაცთმდღეობისთვის საქართველოს და ქართველი პარტიის გამგებმა უნდა გაიგოს ეს ყველაფერი ისე კარგად ანათქვამი თქვენთანაც პროგრამაში ეს და პროგრამა. ახოთ რა იქნება? მოვალთ. მაგრამ უნდა ვიყო და იმედით უნდა ვიყო. და სადებითად უნდა. დიდი მადლობა ბატონი ნასკის და დარგოაშვილი, რომელიც პროფესორი დოქტორი არის, ძალიან გვეხმარებოდა ჩვენ მოსაზრებების ჩამოყალიბებაში და დიდი მადლობას. ყველა ძალიან დიდი მადლობა ვინც ვარ დღეს აქ და ციკეთე იყოს და გავიმარჯვოთ საქართველოსთვის. ერთად გავიმარჯვოთ საქართველოსთვის. მადლობა. Dedim adım.